კონდეს სტრატეგია და მეორე ტაქტიკა. ამ კაიგივეს ვიტყვი რა, ხა ძალიან საინტერესო იყო კეზერაშვილი რო დააპატენდეს ასე თქვა საფრანგეთში. ახალაია საბეზნეთში. ხო, აი ძალიან საინტერესო იყო შემდგომ ისხვებოდა ერთ-ერთი აკაური ეს არის რა. რომელიც ესწრებოდა ამ პროცესს. ესე იგი, აქედან გაუშვეს ასე თქვა პროკურორი რომელმაც განაცხადა რომ აბა მაჩვენეთ რა მასალები გაქვთ ამ კაცეს ასე თქვა სადღე. ანუ მსმენელის ასე თქვა რა როგორ ბრალდებული კი არ ჩავიდა. ბრალდებული კი არ. ბრალდებული კი არ ჩა. მსმენელის როლში ჩავიდა და ეს საფრანგეთის მარო შეხედა მართსაჯულებამ სასამართლო სისტემამ და აქ რო რაღაც აბსოლუტური გაუგებრობა იყო და ამხელა მაფიოზი და ამხელა ფული და ასე თქვა კაზნაჩეი როგორც ეტყვიან მიშას კაზნაჩეი თუ იყო ეს კაცი და მილიარდები წაიღო აქ. ხო არაადეკვატური მოქმედებები. აბსოლუტურად არააგდა და იქვე გამოუშვა იმ სასამართლო და როგორც ანალოგიური ხარება იყო. არგუმენტების გამო ანალოგიური ელემენტარული ბრალეულობები ვერ წაუყვანეს კეზერას. ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენ ხელისუფლებაზე გვიწევს, ჩვენ სახელმწიფოზე გვიწევს საუბარი და ასეთი ანალიტიკა გამოდის, რომ ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი სახელმწიფო თანამდებობის პირები არასრულებენ თავიანთ ფუნქციო მოვალეობებს. რა ეს რბილად რო ვთქვა. არა, კიდე ერთხელ გამოდის ძალიან საინტერესო. ეს მინისტრის მოქმედებები, რომელმაც ორჯერ ჩააგდო ევროპის სასამართლოში მოსამართლის დანიშნვის თემა, რომელმაც ჩააგდო ელემენტარულად თუნდაც ის ჯარისკაცის თემა უკრაინაში, რომელიც შემდეგ დააკავეს, ჩააგდო აი რასახლა ითქვა კეზერაშვილის და ახალაია სასამართლო, მეტი რა ჩააგდოს ახლა, ჩააგდო რუსთავიორის თემა. მეტი ახლა იურიდიულ საკითხებში ახლა თობს ვერ გესმის ჩვენ და ვერ დავხოცავს. თუნდაც დამატებითი პასპორტები როა, რა ქვია მაგას, აი ბარათების თემა, რომელსაც შეგნებულად ამკო. შეგნებულად, აი აბსოლუტურად. აი ბატონო მიხელი, აი ეს თემა თვითონ საზოგადოების გარკვეული ნაწილი. საზოგადოებ კარგად ვიცი ეს ყველაფერი და ჩვენ პოლიტიკურს წარმოადგენს. აი ისხოს, რომ იცით რა, ის რელიგიური მოსაზრებით არის, სხვა მოსაზრებით არის. მე ვარ მოქალაქე და ვიცხოვ, არ მინდა ბატონო თქვენი რა ქვია, საზოგადოების წასვლა. მარცხოვრეთ საქართველოსში ქაღალდის პირადობის მოწმობით. მეტი არა, უმარტივესი და საცემე. უმარტივა. მე პირადი დაპირისპირება მომიწია. აი ეს ელემენტარული მინისტრთან მაქსაკეთთან დაკავშირებით და არჩევნებამდე არჩევნებამდე ამ საკითხის მოხრენი იყვნენ. ხო და არჩევნების შემდეგ ამას კიდე დიდი დანაშაული ამასაც ვიტყვი რა ბარეღამ. ჩემი აზრით ერთ-ერთი ყველაზე დიდი დანაშაული მაკალბატონს რაც მიუძღვის, ყველაზე დიდი ჩემი აზრით და მე მგონი თქვენს დამეთანხმებით. ეს არის ის რომ ამ ქვეყანაში თქვენ რაღაც პრივატიზაციაზე არის ხო ლაპარაკი. ჯერ ეს პრივატიზაცია შევარდნაძის დროს როგორ დაიწყო, რა კლანური სისტემით დაიწყო, როგორ მოხდა რანაერად ამ უძრავ მოძრავი ქონების ასე რა ისინი რა პროცესო შეეთამებოდა თუ არა აუდიტის თუ ყველანაირი ასე ვთქვათ დემოკრატიულ საწესებზე ამ ყველაფერს ეს კარგად ცნობილია ხო. შემდგომ რაც გაკეთდა დღეს როგორც მიდის ეს ბანდიტიზმი წარმევა ქონების ასე ვთქვათ აბსოლუტური განიავება და ძალიან მნიშვნელოვანი მე ადრესატ გვი და თქვენთანაც მინდა აი ჩვენი იმის პოზიცია რა იუსტიციის და საერთოდ სამინისტროს აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან მიმართებაში ხო ახლა იქ აფხაზეთში სტარდება იქ ავრცელები ახლა იქ მორიგი რეფერენდუმი ცხინვალში სტარდება ხო ამის შედეგად ხო ყველაფერსო თავი დაანებოთ იქ უძრავი ქონება რო იყიდება შენგან დამოუკიდებლად თუ რაღაც ასე თქვა ფორმა აქვს ხო ამ ყველაფერს ხო შენ გაინტერესებს კითხვის ნიშანს სვა ამ თუ არა სვა თუ რიწის იმის სტატუსი თუ მისი განკარგვა აი უძრავი ქონების ასე თქვა და ამ სტატუსის განს ექვემდებარება თუ არა იგივე მიწესაკითხი ცხინვალში და აფხაზეთში ექვემდებარება თუ არა შენ იურისდიქციას და შენ პასუხისგებელი ხარ ამაზე თუ არა ხარ თქვენ გაგიგიათ რომ ერთი კითხვა ერთი შეფასება ერთი რეაქცია მე ესეთი რაღაც ამას არ წირდება ცხინვალში ჩასვლა და არამაერად ელემენტარ სატელიტიდან შეგილია ისე დაარეგისტრირო და ისე აზომოდა აზომებია ამოყა კაცო ვინსად რა რომელ ბინაში ცხოვრობდა რანაირი რამდენ კვადრატულ მეტრი ჩემი მეგობრები და თქვენი მეგობრო ყველაფერი აზომელია ამაზე არ არის ლაპარაკი. მე მინდა დავასრულო ჩემი საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ მქონდა ძალიან ესე ვთქვათ ინტენსიური
დაპირისპირებული დამოკიდებულება იუსტიციის მინისტრთან ამ ID ბარათებთან და ალტერნატიულ პირადობის მოწმობასთან დაკავშირებით და ერთ-ერთ კონფერენციაზე მან მკაფიოდ ესე ცალსახად უკვე მე თვითონ პერსონალურად გამცა პასუხი რომ ეს არის მეტად სტრატეგიული მნიშვნელობის ხედვა და შესაძლოა ამან განაპირობოს ჩვენი იზოლაცია არა ინტეგრაცია იმ დაკარგულ ჩვენს ტერიტორიებში და ჩვენ ესე ვთქვათ აფხაზეთის მოსახლეობის დაბრუნება აი ამ მიმართ დააბრკოლოს არა პირიქით ხელი შეუწყოს და აიღოს ვისაც უნდა ვისაც უნდა ID ბარათებიც აუცილებლობას განაპირობოს რომელსაც არ უნდა ID ბარათი და იმას რატო ამკოლებ ორივე იყოს დაშვებული რა თქმა უნდა პრობლემაა მეც გეთახმებით უნდა იყოს ორივე დაშვებული და ეს ელემენტარული არგუმენტი პოლიტიკურ თემებზე არის ახლა ეს გამოეპარათ არაკეთები და სამწუხარო ჩვენ ამოდენი სათახნის ცხრობა გქონდა რომელიც მასალების უნდა აისახოს რეში და გარდაიცვალა ის ადამიანი რომელსაც ევალებოდა ამის გაკეთება და ორი წლის დაგვიანებით შევიტანეთ მასალები რეში გასატარებლად დააგვიანეთ და მომდენო ყრილობაზე შემოიტანეთ მასალებიო შეგაიდეთ მომიშულო მოგი დოკუმენტია ვისაც ევალება კაცი გარდაიცვალა ისიც ჩვენ ხელშია შეგიძლია შემოწმო არა ჩვენს მიმართ იჩენენ პრინციპულ დამოკიდებულებას როგორმე შეგიშალონ ხელი ხოლო საქართველოს ინტერესების დაცვისთვის მაქსიმალურად უწყობენ ასე ვთქვათ მოწინააღმდეგეს ხელს და ჩვენ შესაბამისად ფიზიკური ძალი და ფული თუ ვერ ამარცხებთ ჩვენს ოპონენტებს იურიდიული გამართული პოლიტიკით ხო შეგვიძლია რომ საქართველოს ინტერესები დავიცვათ